ამბობენ საკუთარი თავის პატივის ცემა ბედნიერება, ჯანმრთელობა ხარისხიანი სიცოცხლე კი ბედნიერების ხერხემალი. ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული ოფიციალურად სერტიფიცირებული ევროპული სტანდარტის კლინიკა ყოველთვის მზადაა სრულფასოვანი კონსულტაციებისთვის ქალის რეპროდუქციული ჯანმრთელობის ყველა საკითხთან დაკავშირებით. დღე ბედნიერებისა? Wow. Რეჟიმი იგივეა, განწყობა საუკეთესო. Განწყობა ეს ის არის, რომელსაც მე დღეს პირადად ჩემთვის ვაკონტროლებ. Და ის ჩემი ცხოვრების ხარისხს განსაზღვრავს. Და ის რომ ზოგადად არის პანდემია, თუ შევძლებ რომ მან ჩემი განწყობა და ჩემი ბედნიერების ინდექსი მნიშვნელოვნად არ დააქვეითოს, ეს ნიშნავს რომ მე მექნება ბედნიერება საკუთარ თავში გავაკეთო ინვესტირება ბედნიერებისა, ასე ბჭყალებში და ეს არის წაუგებელი ინვესტიცია. Რამე თუ როგორც კი გავცემ ბედნიერების იმპულს, მე უკვე ვარ რეგიტი ადამიანი ბედნიერი. ჩემი ცხოვრების ხარისხი იმატებს. Ახლა როგორც ექიმი და პროფესიონალი, რაზე ვმუშაობთ ჩვენ ბოლო ჩემი კლინიკა, ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკა და მისი მთელი გუნდი, რა მიმართულებით ვმუშაობთ. Არა მხოლოდ შვილის ჩასახვის, ანუ შვილოსნობის აღდგენის და მკურნალობის თვალხედვით, რასაც წარმატებით ვახორციელებთ ყოველდღიურ რეჟიმში, რა თქმა უნდა შესაბამისი ყველა ასე ვთქვათ წესის დაცვით დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ვმუშაობთ შვიდი რეჟიმით, ყველა მიმართულებით, როგორც ოპერაციების, ბუნებრივი თუ არტ ტექნოლოგიების, ანუ ინვიტრო თუ სხვა გზით ორწულობის მიღებისა და დღეს სხვათაშორის ძალიან კარგი სასიამოვნო ინფორმაცია შემომიტანა დილით ემბრიოლოგმა. 2017 წელს, ანუ 3 წლის უკან გაყინული ემბრიონი ჰქონდა ერთ-ერთ პაციენტს ჩვენთან და ნუ რაღაც მიზეზების გამო მან ცოტა ხნის უკან მოახერხა მისი გადატანა მხოლოდ რაღაც გარკვეული დროის წინ და დღეს დაფიქსირდა ორსულობა, რაც თავისი არსით ძალიან მნიშვნელოვანია. წინა კვირის განმავლობაში შვიდ დღეში 14 ახალი ორსულობა ჰქონდა. აქედან 5 იყო ინვიტრო განაყოფიერების ტექნოლოგიით, დანარჩენი ბუნებრივი თუ ლაპარასკოპიული წარმატებული ოპერაციის შედეგად. არა მხოლოდ ორსულობის მიღება გახდა დღეს თანამედროვე გამოწვევა, არამედ ჯანსაღი ცხოვრების წესიდან ცხოვრების ხარისხის მაღალი თამასის შენარჩუნება ამ შემთხვევაში დედებისათვის. და რა ფურცელი მიჭირავს ხელთ, რომელსაც ასეთი პირობითი სათაური გაუკეთეთ. ორსულობისათვის მზადების, ორსულობისა და მშობიარობის პერიოდში ანემიის და ორსულობის პერიოდში, ანუ მშობიარობის შემდეგ მისი დინამიკის ალგორითმი. ქართულ ენაზე რო ვთქვათ, ქალი დაორსულებამდე როგორ უნდა მომზადდეს ანემიის, ანუ სისხლნაკლებობის თავიდან ასაცილებლად, ორსულობის დროს როგორი რეკომენდაციებია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, მეორე მხრივ ბრიტანეთის სამეფო კოლეჯის ჰემატოლოგთა თუ სხვათა ექსპერტთა საერთო მოსაზრებებზე მიმუშავეთ, შევაჯამეთ და მოვარგეთ ჩვენს ქვეყანას და დღეს მივიღეთ შემდეგი რამ. მანამ სანამ პაციენტი ორსულობაზე მიდის, კარგად უნდა იყოს გამოკვლეული სისხლში ჰემოგლობინის დონე და მათ შორის ფერიტინის. შემდეგ დაორსულების მომენტისათვის რა მდგომარეობაა, ეს უნდა იყოს კარგად შესწავლილი გამეორებით, ანუ ანალიზი უნდა გაკეთდეს. იმის და მიხედვით დაინიშნოს, რადგანაც ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი კვლევით 50%-ზე მეტი, 60-68%-ამდე ანემია ორსულებში. ისევე როგორც სხვათაშორის ბრიტანეთშიც კი, სადაც კვების თუ ცხოვრების სხვა კულტურაა და ცხოვრების დონე, მიუხედავად ამისა, 90%-ზე მეტი იქაც ანემიურია.
Ahla şemdeg gine apici. Orsulobis dros va controlept, vadlev ce saba mi strkinas, şemdeg sam kuirashi kulav etteba control x-aca deficitia, da amis şemdeg dozis corecția orsulobis bolomde, an dabali dozis gagdzeleba, an șetcveta imis da mihedvit sami tvis tavze kanmeurebuli analizit. Magram ველაზე მნიშვნელოვანი არის შემდეგი ეტაპი. Იმშობი არა ქალმა, ოჯახი ბედნიერია, მრავალი წელი ეროდებოდა შვილს, დედა მეცხრეცაზეა, სიხარულით და ბედნიერებით. Სახში ჯანმრთელი პატარა გამოიყვანეს და მიუხედავად ახლანდელი პირობებისაც კი, მაინც არ წყდება ზარემი, მონახულება და ჩვეულებრივ რეჟიმში მუდმივი დავარქვათ ასე ზეიმი და ამ დროს დედა Arboid gindet. Stilop șegu sa haut schorebas. Chviltan utier tobas. Ramdeni da muhmare carunda. Vela sa uliscu as, vela eu nebe sa se unda ga ke to ise. Da este ca ma odur tuli da dat ur tuli emoțiuri momenti. Da am dros. Tumas tan ahlaus anemia, dar როგორც წესი ამ დროს დედებს თავისთვის თითქოს არ ცალიათ და თუმას ახლავს ანემია, აღმოჩნდა რომ ფსიქოემოციური მაჩორის სტრესის და შეიძლება ითქვას ფსიქოზის მეტნაკლებად განვითარების ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი ანემიაც არის და წარმოგიდგენიათ მდგომარეობა ქალისა რომელსაც ელოდა 5 წელი 10 წელი მეტი შვილი შეეძინა ბედნიერია მაგრამ ამ სტრეს ვეღარ უძლებს ვერც ამბობს ამას და ამაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ანემიაც არის. Ანუ სისხლის ნაკლებობა, რომელიც ასე არნიშნავს, რომ სახე უნდა ჰქონდეს მიტკნისფერი და ის უნდა იყოს სრულიად ასე ვთქვათ, გათეთრებული. Არა, მისი შემცინევა ამ დონეზე როცა დადის უკვე რთულადაა მდგომარეობა და რა სჭირდება მარტივად? Სისხლის ანალიზის კონტროლი შობიარობიდან რამოდენიმე დღის შემდეგ და შესაბამისი თითოაბი პრეპარატის მიღება დღეში ერთხელ. Რაც სრულიად საკმარისია, რომ არ გამუქდეს ისედაც ეს ემოციური ტალღა, თუნდაც ბედნიერებისა. დასასრულ გეტყვით, რომ არის ერთი ასეთი კარგი ხატოვანი თქმაც. ცხოვრება იზომება, არა ჩასულ თქვა, ამოსულ თქვის რაოდენობებით, არამედ იმ მომენტებით, როდესაც ადამიანს მე არსენ კვინეტაძეს სუნთქვა მეკვრის დადებითი ემოციისაგან და ჩემში შიგნით სიხარულს თუ ბედნიერების განცდას ძალუმად გრძნობ.